1929 წლის 26 აგვისტოს ნავთლუღში ურგებაძეების ოჯახში დაიბადა პატარა გოდერძი. კომუნისტური რეჟიმი მძვინვარებდა, სასტიკად იკრძალებოდა სარწმუნოება და იდევნებოდა ეკლესია. ინგრეოდა და იხურებოდა ტაძრები. ეს იყო მძიმე რეპრესიებისა და წითელი ტერორის ეპოქა. სწორედ ასეთ ვითარებაში დაბადებიდან მალევე მოუნათლავთ პატარა გოდერძი. იმ პერიოდის შესაბამისად ნათლობა ფრთხილ ვითარებაში წმინდა დიდმოწამე ბარბარეს ტაძარში ჩატარდა. გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე გაბრიელ ბერს მოუგონებია თავისი ბავშვობის პერიოდი. ღამე როცა მეძინა, უეცრად გამეღვიძა და დავინახე, ჩემ წინ საზარელი სახის დემონი აღმართულიყო, რისხვით მიყურებდა. ღვთის მადლით არ შემშინებია, დავიძაბე, მაგრამ არც არაფერი ვიღონე მის განსანდევნად, უბრალოდ გაგვირვებით შეყურებდი. მან დამიღრიალა, შენ მემბრძვიმეო, და მუშტი თავში ჩამარტყა. როდესაც დემონი ვიხილე, მაშინ სრულიად განმტკიცდა ჩემი რწმენა ქრისტეში, რადგან ვთქვი, თუ გიეშმაკი არსებობს, ღმერთი ხო უფრო მეტად ქოდა და ნამით კიდევ მოყვასო. ადამიანი სილამაზე დავინახე და დავაფასე. 1959 წელს ჯარში გაიწვიეს, ბათუმში მსახურობდა. არმიაში არსებული სიმკაცრის მიუხედავად მამა გაბრიელი ეკლესიურ ცხოვრებას მაინც ახერხებდა. ის იყო პირველი ადამიანი, ვინც კომუნისტური რეჟიმის მმართველობის პერიოდში ბერად აღიკვეცა. სამხედრო სამსახურიდან დაბრუნების შემდეგ საკუთარ ეზოში ააშენა 4-გუმბათიანი ეკლესია, სადაც კომუნისტების მიერ გადაყრილი ხატები დააბრძანა. 1965 წლის 1 მაისს კომუნისტური აღლუმის დროს ლენინის 12-მეტრიანი პორტრეტი დაწვა. ამ ფაქტის გამო კრემლიდან ბრძანება გაიცა, დაიხვრიტათ ბერი გასამართლების გარეშე. მოგვიანებით ეს სასჯელი შეიცვალა და მამა გაბრიელი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მას არაადამიანურად ექცეოდნენ. ბერი გაბრიელი ხშირად ამბობდა, ვისთვისაც ეკლესია დედა არ არის, მისთვის ღმერთი ვერ იქნება მამაო. შამემეს ნეჯარის კაცები და მიხვდა ერთი სართული, მეორე სართული, ამდივა, მაღალაკარი კიდია გულზე, ჯვარს ვერ ახსნია, რა ესებ ზივა. რა დააკეთე იფსიორო თელი მოსკოვი რეკავს, ცეკაში დაგუდევსაო მოხსნას, შენი გულისთვი მთელ ცეკას ახსნისა, შენი ცირო დახვრეტაკა. დაუნდექი და პირჯველი გადავიწერე. სამთავროს მონასტერთან მრავალი ღირსეული მოღვაწის სახელია დაკავშირებული. ამას გარკვეულწილად ხელი შეუწყო აქ სასულიერო სემინარიის დაარსებამ. 1995-95 წლებში სამთავროს მონასტერში მოღვაწეობდა ბერი გაბრიელი. მან სიცოცხლის ბოლო წლებში აისრულა ბავშვობის ოცნება ჰქონოდა სენაკის სამთავროს მადლიან მიწაზე. სიცოცხლის ბოლო წლები მან სწორედ სამთავროს დედათა მონასტრის ტერიტორიაზე მდებარე ამ კოშკში გაატარა. 1971 წელს კათოლიკოს პატრიარქ ეფრემ მეორისა და ასევე მიტროპოლიტ ილიას ლოცვა-კურთხევით ბერი გაბრიელი დადგინდა და სამთავროს მონასტრისა და სემინარიის მოძღვრად. 1990 წელს გაბრიელ ბერი შიომღვიმის მონასტერში გადავიდა, რადგან სურდა განმარტოებით დაყუდებულად ეცხოვრა. აქ მას გამოცხადებით უფლისგან ეუწყა წასულიყო სამთავროში და ხალხისთვის ემსახურა. ამ დროიდან გარდაცვალებამდე გაბრიელ ბერი სამთავროს მონასტერში დამკვიდრდა. სამთავროს მონასტრის მუზეუმში საგანგებოდ არის მოწყობილი წმინდა ბერი გაბრიელის კუთხეც, სადაც ინახება მისი სამღვდელო შესამოსელი, ასევე ნარის ნაწილი, რომელზეც გარდაცვალების შემდეგ მამა გაბრიელი ესვენა, მისი ფეხსაცმელი, ჩაიდანი და სხვა პირადი ნივთები. 1991 წლის ოქტომბერ-ნოემბერში საქართველოში პოლიტიკური სიტუაცია დაიძაბა, მაგრამ მხოლოდ გაბრიელ ბერი განიცდიდა მოსალოდნელ უბედურებას. როდესაც რუსთაველზე ქართველმა ქართველს ესროლა, გაბრიელ ბერი სამთავროში ზარებს რეკდა და მოთქვამდა თურმე. ხორდი უფალსა, რაც მე ხატები განიკეთებია მეთქი და ის ეკლესია მიშენებია ჩემი ხელი. აი იმ ხატების მადლით მამხედე უფალო, მეთქი ახლა გამაძლიერე. მე ვარ მარტოთ მარტო, არავინ არ ამბავს ჯერ გაბრიელ ბერსა.
არქიმანდრიტი გაბრიელი 1995 წლის 2 ნოემბერს გარდაიცვალა. ის ანდერძის მიხედვით ბერმონასტრული წესით ჭილობში გახვეული მცხეთის სამთავროს დედათა მონასტრის სასაფლაოზე დაკრძალეს. სიკვდილამდე მამა გაბრიელმა იწინასწარმეტყველა, რომ მის საფლავზე ნახევარი საქართველო მივიდოდა. ეს არის პირველი ტაძარი, რომელიც წმინდა ბერი გაბრიელის სახელს ატარებს. ეკლესია სასულიერო პირის წმინდანად შერაცხვიდან რამდენიმე თვეში აშენდა. მამა გაბრიელის სახელობის ეკლესია აშენდა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში სოფელ ციხის ჯვარში. ახალი ტაძარი მიტროპოლიტმა სერაფიმემ ბერის წმინდანად შერაცხვის შემდეგ მალევე აკურთხა. დღეს თითქმის არავინ იცის, რომ ბერი გაბრიელის სახელზე აშენებულ პირველ ტაძარში მისივე ნივთებია დაბრძანებული. მანტია, ოლარი და ქამარი ბერი გაბრიელის ხატის ქვეშ სპეციალურ სათავსოშია დაბრძანებული. ორიათასთორმეტი წლის 20 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით წმინდანად შეირაცხა ბერი გაბრიელი. მას ღირსი მამა არქიმანდრიტი გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი ეწოდა. მისი ხსენების დღეს წმინდანის აღსრულების თარიღი 2 ნოემბერი დაწესდა. მამა გაბრიელი ურგებაძე აღიარებულია წმინდანად. მისი სახელი იქნება არქიმანდრიტი მამა არქიმანდრიტი გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი. მე-20 საუკუნის ამ უმძიმეს ხანაში, როდესაც იდევნებოდა რწმენა, ჩვენ ეკლესიაში ცხოვრობდნენ წმინდანები და ისეთი დიდი წმინდანები, რომლებიც სასწაულებს ახდენდნენ. მამა გაბრიელი მრავალ სასწაულს ახდენდა ცხოვრებაშიც, გარდაცვალების შემდეგაც და აი დღეის შემდეგ ჩვენ ველოდებით, რომ იგი კიდევ უფრო დიდ სასწაულებს მოახდენს. 21 თებერვალის აღამოვდებოდა. უჩვეულო ხალხმრავლობა და ემოცია იგრძნობოდა მცხეთაში. ქალაქში ჭირდა მოძრაობა. ავტომანქანებისათვის სამთავროს დედათა მონასტრისკენ მიმავალი გზები გადაიკეტა. ქუჩებში განლაგდნენ ჯარისკაცები, გამკაცრდა უსაფრთხოების ზომები. დედათა სავანეში მხოლოდ მონაზვნები, სხვა სასულიერო პირები და საპატრიარქოს წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის უახლესი ისტორიის მანძილზე პირველად წმინდანად შერაცხული ბერის საფლავის გახსნის პროცესი დაიწყო. 21 თებერვლის საღამოა, 7 საათი შესრულდა. დღევანდელი დღე ისტორიაში ჩაიბეჭდება, იმიტომ რომ ახლა დაიწყო მამა გაბრიელის საფლავის გახსნის პირველი ეტაპი. დღეს ჩვენ გადაცემაში ნახავთ, როგორ იხსნება წმინდანის საფლავი. იმის გამო, რომ წმინდა ნაწილები არ დაზიანებულიყო, პირველ ეტაპზე ბერებმა რამდენიმე მორჩილის დახმარებით საფლავის გარშემო ტერიტორია მიწისგან გაასუფთავეს. ეს აუცილებელი პირობაა იმისათვის, რომ უშუალოდ საფლავის გახსნისას წმინდანის ნაწილები არ დაზიანდეს. უკვე გამთენიისას კი მამა გაბრიელის საფლავის გახსნის პროცესი დაიწყო. ეს განსაკუთრებულ სიფრთხილესა და ყურადღებას მოითხოვდა, ამიტომ საფლავთან უკვე მხოლოდ ბერები მუშაობდნენ. ამ პროცესის პარალელურად სხვა სასულიერო პირები მამა გაბრიელის მიმართ საведრებელ პარაკლეს აღავლენდნენ. მთელი ღამის განმავლობაში ისმოდა მონაზვნების გალობა. სამთავროს დედათა მონასტერთან ძალიან ბევრმა ადამიანმა გაათენა ღამე. 22 თებერვლის დილას გალობითა და ანთებული სანთლებით შეხვდნენ. მეორე იერუსალიმად წოდებულ საქართველოს უძველეს დედაქალაქში რა ემოცია ტრიალებდა 22 თებერვალს, ამის სიტყვებით გადმოცემა შეუძლებელია. თუმცა შევეცადოთ წარმოვიდგინოთ გაერთიანებული რწმენა, იმედი და სიხარული. 22 თებერვლის დილას საზოგადოება ბერი გაბრიელის წმინდა ნაწილების საფლავიდან აღმოყვანების მომსწრე გახდა. ჭილოფი და მანტია, რაშიც მამა გაბრიელი იყო გახვეული, წლების შემდეგაც ნაკლებად იყო შელახული. თითქმის დაუზიანებელი აღმოჩნდა წმინდა ბერის ფეხსაცმელიც. მამა გაბრიელის სახეც არ იყო ჩვეულებრივი თავის ქალა. განსაკუთრებულად პრიალებდა და მუქი ფერი დაკრავდა. აშკარად ემჩნეოდა ნაკვთები. საფლავის გახსნის დასასრულს მამა გაბრიელის წმინდა ნაწილები ხის ლუსკუმაში ჩაასვენეს და სამთავროს ფერისცვალების ტაძარში გადაასვენეს.
მარტივისა და პარაკლესის შემდეგ მამა გაბრიელის წმინდა ნაწილების დედათა მონასტრიდან სვეტი ცხოველში გადაბრძანების პროცესია დაიწყო. სამთავროს დედათა მონასტრის კარიბჭიდან სვეტი ცხოვლამდე მცხეთის ქუჩები მომლოცველობით იყო სავსე. ისინი მამა გაბრიელ სანთებულის სანთლებით შეხვდნენ. ყველა ცდილობდა დახურულ ლუსკომას მთხეოდა, ზოგი კი მამა გაბრიელს მეოხებას შორიდან ევედრებოდა. სვეტი ცხოველში ღირსი მამის წმინდა ნაწილებიანი ხის ლუსკუმა უფლის კვართის ახლოს შუა ტაძარში დაასვენეს. სასულიერო პირებმა გადაიხადეს წმინდანის პარაკლისი. ოცდაოთხი თებერვლიდან პირველ აპრილამდე თბილისის წმინდა სამების საკათედრო ტაძარში მორწმუნეები დღედაღამ უწყვეტ ნაკადად მიეახლებოდნენ მამა გაბრიელის წმინდა ნაწილებს. ამბობდნენ, რომ დღეში 60,000 კაცი ეთაყვანებოდაო. აკი ამბობდა, ჩემ საფლავზე ნახევარი საქართველო მოვაო. ამ რიგში ნახავდით მართლმადიდებელ ქართველებთან ერთად სომხებს, აზერბაიჯანელებს, ბოშებს, რუსებს, ბერძნებს. მამა გაბრიელმა კიდევ ერთხელ გააერთიანა ერი ქრისტეში. წმინდა გაბრიელი ყოველდღე კვდებოდა ქრისტესთვის, თავისი საქართველოსთვის და როცა წლების წინ გარდაიცვალა, მან როგორც ქრისტეს ჭეშმარიტმა მოწაფემ თავისი სიკვდილით სიკვდილი დათრგუნა. მარადისობაში გადასახლდა და უამრავი ადამიანის ზიცისკენ აახედა. ძალიან ხშირად მორწმუნე ადამიანების და მორწმუნოს გვეკითხებიან, ჩვენ რა არის ბედნიერება. აი დღეს რაც ხდება საქართველოში, ეს არის ბედნიერება. ერისა და ქვეყნის გაბრწყინვება და ეს ყველაფერი მოგვიტანა ჩვენ მამა გაბრიელმა, ერთმა ადამიანმა შესვალა მთელი საქართველო. და ჩვენ მადლობთ უფალს და მადლობთ მამა გაბრიელს ამ დიდი წყალობისათვის. მამა გაბრიელმა სალოსის უმძიმესი ჯვარი მთელი ცხოვრების მანძილზე ატარა. ღვთისმსახურს ქართველმა ხალხმა 20 საუკუნის საოცრება და სიყვარულის ადამიანი შეარქვა. მისი უპირველესი საქმე იყო ადამიანების დაახლოება ღმერთთან. ბერი გაბრიელი უსაზღვრო სიყვარულით ცდილობდა ყველა დაერწმუნებინა, რომ ღვთის სიყვარული ერთმანეთის სიყვარულში გამოიხატება და რომ ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია.